Რა არის დევგმირი? დევგმირი, ესე იგი ოჩაღი, მოი, გმირი, ოჩაღი. Არაფრის რო არის. დევგმირი არის აი ადამიანი, როცა არაფრის არ ეშინია. ვაჟკაცი და ვიღაცა. დევგმირი არის მაგარი კაცი. Რა არის ზურგის ქარი? ზურგის ქარი არის აი ზურგში რო აი ჰაერი გაგივლის. ეს რო შეგივა. აი ზურგზე რა რო წევხარ მაშინ წყალი რო გაწვება ძალიან ცივი რო არის იმის გაწვება და ეს კივა ხოლმე. ზურგის ქარი არის აი ზურგზე რო შეგიბეროს მაგარმა ქარმა. ძლიერმა ქარმა. რა არის ყმაწვილქალობა? ვიჭი რო არის და ქალიზავი დრო იქცევა გოგოსავით. მოწაი, გალდაკაცი კორწინდებიან და რაღაცა.